მოქალაქეების ნაწილი კოსტავას გამზირზე ხეების გადაბელვის სამუშაოებს აპროტესტებს. მათი განცხადებით მაისში ხეების გადაბელვა კატეგორიულად აკრძალულია. გასხობული პოზიცია აქვთ ქალაქის მერიაში. აქციის მონაწილეებთან დღეს რუსთავის მერი დავით ჯიქია მივიდა. მერი ამბობს, რომ დროის ამ მონაკვეთში აღნიშნული ტიპის სამუშაოები მსოფლიოში და მათ შორის საქართველოშიც აპრობირებულია და გადაბელვა სპეციალისტების რეკომენდაციების საფუძველზე დაიწყო. ქრისტინა ასლამაზაშვილი შეეცადა გაერკვია, თუ რა არგუმენტები აქვთ საპროტესტო აქციის მონაწილეებს და არსებობს თუ არა საფრთხე, რომ კოსტავას ახალ სიცოცხლეს მწვანე ნარგავები შეეწიროს. მოსახლეობის ნაწილი ფიქრობს, რომ მაისში ფოთლოვანი ხეების მოჭრა კატეგორიულად დაუშვებელია და გადაბელვითი სამუშაოები ხეებს აზიანებს. მათ დღეს კოსტავას გამზირზე, იქ სადაც ჭადრების გადაბელვა ხდება, საპროტესტო აქცია გამართეს. აქციის მონაწილეები სამუშაოების დაუყოვნებლივ შეჩერებას ითხოვენ. საპროტესტო აქციაზე დღეს რუსთავის მერი დავით ჯიქიაც მივიდა. ხეები არ მინდა რომ გადაიბელოს და ხეები არ მინდა რომ მოიჭრას. უჟანგბადოა რუსთავი, უდაბნოს ტიპის არის და მთელი ზაფხული დაიწვება მოსახლეობა. ჩრდილი არ არის, ქუჩაში ვერ გაივლი ნორმალურად. უჟანგბადობა რას იწვევს? ყველამ კარგად ვიცით, უჰაერობა ქალაქი არის ძალიან ცხელი ისედაც და მithumetes ეს გადაბელვა რომ მოხდება, ცლად გაუსაძლისი პირობები შეიქმნება. ამიტომ მე ძალიან ვეწინაოდეგები. დღევანდელ აქციაზე იმყოფებოდა გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციის სპეციალისტიც. მისი განცხადებით, ამ სეზონზე ხეების გადაბელვა დაუშვებელია, შედეგები კი საზიანო. გადაბელვას გააჩნია ძალიან ბევრი ნეგატიური შედეგები, რაც გამოისახება ხის ძირითადი არსის კუდომაში. ხე სასიკვდილოდ არის განწირული იმისათვის, რაც უფრო დიდ ჭრილობას მივაყენებთ ხეს, მით უფრო იზრდება ინფექციის შეჭრის არეალი, რაც იწვევს სამომავლოდ ხის კუდომას. განსხვავებული პოზიცია აქვს ქალაქის მერიაში. რუსთავის პირველი პირი ფიქრობს, რომ ხეების გადაბელვა მსოფლიოში და მათ შორის საქართველოში აპრობირებული მეთოდია და გარკვეულ პერიოდში ხეებს განახლება სჭირდება. დავით ჯიქიას თქმით, გადაბელვის სამუშაოებს აიპი უზრუნველყოფას თანამშრომლები სპეციალისტების რეკომენდაციების საფუძველზე ახორციელებენ. უფრო მეტიც, მერი ამბობს, რომ ამ ტერიტორიაზე 100 ახალი ხე უნდა დაირგოს და ქალაქის მწვანე ზოლს განადგურების საფრთხე არ ემუქრება. ეს დაიდო პროექტი მაშინაც, ანუ გააპროტესტეს, თქვენ რომ ხეებს ჭრით, არაფერ ხეს არ ჭრით, ხეები იბელება უბრალოდ, ეს ხეები დაბუჭდება მერე ჩვეულებრივად და გარდა ამისა სპეციალურად, ანუ შეკვეთილი გვაქვს ტენდერის ფარგლებში დაახლოებით 100-მდე ხე არის, მაღალი ხარისხი საკმაოდ ზვირადღირებული ხეები, რომელიც ქალაქში დაემატება დამატებით და ანუ მიუხედავად იმისა, მთელი რიგი რაღაც ხეები აქ მოსაჭრელია იმის გამო, რომ არ იყოს ისეთი მომენტი თავს ვიკავებ და შეგნებულად არც ერთ ხეს არ ჭრით, უბრალოდ ხდება გადაბელვა. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს გადაბელვა ბოლო 40 წელს განმავლობაში 3 წელიწად შეხდება ხდება ხოლმე ყოველთვის. ხეების გადაბელვასთან დაკავშირებით ორად იყოფა კოსტავას ქუჩის მაცხოვრებლების აზრი. დღეს აქციაზე ის ადამიანებიც მივიდნენ, ვინც ფიქრობენ, რომ ხეების გადაბელვა აუცილებელია და ამაში საგანგაშოც არაფერია. დადებითია, რომ გადაიჭრება, იმიტომ რომ ნაძვებს თუ არ შეეხებიან, ნაძვებს არაფერი არ ჭირთ, მაგრამ იყო წლები გასულ წელსაც იმის წინაც, რომ გადაიჭრა და მერე ისევ ამოიყარა და გამწონებული იყო მთელი ქალაქი. რა არის ამაში ცუდი? აქციის შემდეგ აიპი უზრუნველყოფას თანამშრომლებს დღეს კოსტავას ქუჩაზე ხეების გადაბელვითი სამუშაოები აღარ გაუგრძელებიათ.